Da, toți mai se urmărește cu iarna gămurceulat. Când ai mișcat roi, ochiul îndeam rigebeli de dasa uit tac popine buda. Uamra probleme cu iguare buda. Selfie clasiv gauit sac maot. Da, xiat, xodă xodă să mă scoile bloși de abu guiza. Xebdun directorul de cabinet ce tăsul. Idga ce ans parat guiza uda sul. Oala pentru să câte buda roșa cu doriar mi guie gomere ce modi uda. Ce ans tânda guie uguari gebuda guirce buda. Ertat vigele obdit tăt cu adit salian bior sac. Oala ze sac oare îl dăm rigebeli cu uda. Ce ans da doli mă scoile beli. Ce ans opția mă scoile beli. Oala tis mod es rigebuli. Salian tpili. Da, guiuar zalian trebuie. Chiar de acolo zici cu el, nimic la șef gol. Dar cu tine, buzi schmaris, mă da, da, ise gadio, da, drover, ce e bulo, de zalian, de dimori de balcon, da, da, ovel, ce e cahare bulo, pe vei, auit, ovel, ce e roce, înguer, de tiho, da, guiți, au da, cum e, da, tu li masa, ovel, veli. Ise game harda, ro, medii, așe, ile, ba, maze, medii, se harule, amati, da, na, ho, megame harda, tremli, mumi, da, mașini, falz. Ყველან ძალიან მიყვარს, ჩემი მოსწავლეები, ჩემი მეგობრები, ჩემი მეორე ოჯახია ეს, ჩემი დედმამიშვილები ვით მიყვარს ყველა. Ჩემ დედმამასთან 22 წელი მიყავ და იმის მერე წამოსული ვარ და აი ესენი არიან ჩემი დედმამიშვილები. ტატული არაჩვეულებრივი მეგობარია, არაჩვეულებრივი ადამიანია, რომელმაც ყოველთვის იცის როდის უნდა თქვას, რა უნდა თქვას და როგორ უნდა თქვას. ეს ის ადამიანია, რომელთანაც შეიძლება სრულად გულახდილი იყო და გულწრფელი იყო მასთან. მათ სკოლიდან წამოვედი. Ოჯახთან და სხვა ახლობლებთან ერთად საფიქრალი ჩემი მშობლიური სკოლა არის, სადაც 55 წელი გავატარე. Რა თქმა უნდა, ყველა დიდი სიყვარულით მახსენდება, მაგრამ ის მეგობრები, რომლებიც ჩემსავით წამოვიდნენ, ნაზი, ტატული, ესენი უფრო ხშირად. Ერთმანეთს ტელეფონით ძალიან ხშირად ვეკონტაქტებით. Პირობა ჰქონდა მე და ტატულის დადებული, რომ დაუბერდებოდით და პენსიაში გავიდოდით, მე ერთმანეთთან ვივლიდით. Ეს ტყუილი გამოდგა. Რომ ტელეფონი არ არსებობდეს, ალბათ კონტაქტი ძნელად გვექნებოდა. Გავიხსენე, რომ ტატული უკვე 80 წლისა შესრულდება და ავიკვიატე 3 თვის წინათ, რომ მე მოვდივარ შენთან 80 წლის იუბილეზე. Ჯერ ხუმრობა ეგონა, მოდი მერე, მოდი მეუბნება. Ხო და არა, მართლა მოვდივარ, რა წლის თარიღი ახლოვდებოდა, მით უფრო მეტად ვაიმედებდი, რომ მოვდივარ. ატული იყო ძალიან ლამაზი, ახოვანი, ძალიან კარგი შესახებული, ეს გარეგნულად. Ასეთივე ლამაზი სულია ტატულიში, სათნო, მოსიყვარულე, გამგებიანი, კარგი დედა, კარგი ბებია, კარგი დიასახლისი და რაც მთავარია, კარგი მეგობარი და კარგი კოლეგა, კარგი მასწავლებელი. Ჩემი აზრით, ასე ახლობელი, ასე ერთად რო გაატარებ მთელი ცხოვრების გზას, და 80 წლისა გახდება, უნდა მიხვიდე და მიულოცო.